მოგესალმებით მეგობრებო. ცოტა უცნაურად ვიწყებ ვიდეოს, თუმცა სამწუხაროდ დავკარგე რამდენიმე კადრი, გამიფუჭდა კადრი და აქედან გამომდინარე მომიწია ასე დაწყება ვიდეოსი. 25 ნოემბერს ვიმყოფებოდით მეგობრებთან ერთად ჯანდარის ტბაზე, სამხედრო ბაზასთან. Სასაზღვრო ბაზა არის უბრალოდ, იმ ადგილას პატარა არხი შემოდის და იქ გადავწყვიტეთ რომ გვეთევზავა. Საკმაოდ კარგი ჭერა იყო სხვათა შორის, აქტიურობდა წითელ ჭიაზე. Უმეტესობა რა თქმა უნდა კარჩხანა. Ну შეგადაში თეთრულა გამოერეოდა ნორმალური ზომის, თუმცა უმეტეს შემთხვევაში მაინც კარჩხანა ჯდებოდა. Მოდით ახლა გადავიდეთ უკვე ვიდეოზე. Მოკლედ, მეგობრებო, თევზაობ ტიპტივაზე. Тетри და წითელი ჭია მაქვს ატყوارა. ამ ეტაპზე წითელი ჭია გავაკეთე და რა საკმაოდ კარგი ჩარტყმები, რამდენიმე კარჩხანა უკვე დავიჭირეთ. მონტაჟი ძალიან მარტივი მაქვს, როგორც ყოველთვის ყველგან, იმიტომ რომ აქ არ არის დინება და შესაბამისად ტბის მონტაჟი გვაქვს გაკეთებული. ძირითადი ძუა 18 მმ. 014 მმ სადავე და ახლობით 10 სმ. ნემსკავი 14 ნომერი და წითელი ჭია. ტივტივას ვიყენებ 3 გრამიანს და დაახლოებით 5-6 მეტრაში ვთევზაობთ. პირდაპირ ანკესის სიგრძეს ვაკეთებთ ძუაზე და ასე ვთევზაობთ. მალადეც რა არის ეს. სოსო მალადეც. საღოლ კარჩხანა. მე ესე ჯოხებს ვიჭერ, სოსო კარჩხანებს იჭერს. რაზე იჭერ, მასწავლეთო? Опа. Погитхат. არ დაურთხია და არა. ა, კი, წაიღო გვერდზე. გვერდზე წაიღო. ვაფშე გვერდზე ატარებს. შვენიერი კარჩხანა დავიჭირეთ. კარგი, კარგი, კარჩხანიოს, კარგი. ჩემს ბადეში მოხვდები ახლა უცილებლად. და ჯანდარის ტბის კარჩხანას გავს ინჯოთ. აუცილებლად გავს ინჯოთ. ოპა, ოპა. უხ, გაიხარ. აჰა. შენიერი კარჩხანა. შენიერი კარჩხანიუსი. ოპა. კარჩხანიუს, ესეთი კარჩხანა დავიჭერთ. მოკლედ მეგობრებო. თევზაობთ, ეხლა არის 12 საათი. საკმაოდ კარგი ჩარტყმები გვაქვს, საკმაოდ კარგი რაოდენობის თევზი დავიჭერთ, კარჩხანა რა თქმა უნდა. შიგადაში ურტყავს თეთრულაც. აი შემდეგი კარჩხანა დავიჭირეთ. შემდეგი კარჩხანა. საკმაოდ კარგი ჩარტყმებია. აი ეს. მოკლედ გავაგზელებთ თევზაობას და ნახავთ დღის განმავლობაში რა იქნება. ო თქვენ გეუნებით რა იქო? ო, კარგი ზომის კარჩხანა დაждა. შვენიერი. ესეთი. ოპა. შვენიერი ზომა. ენერი კარჩხანა დავიჭირეთ. ოპ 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 ოპ, არ გაიქცე, არ გაიქცე, არ გაიქცე. ესეც ზომის კარჩხანა. აუ, რა მაგრა ამოწიათო. ძალიან მაგარი დარტყმა ქონდა. შენერი. ესეც აბა. კიდევ ერთი კარჩხანა დავიჭირეთ, რომელმაც ალი შემასხადა და აიყო კარგი დამშვიდი. მოკლედ ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი ჭერა იყო დღეს. შეიძლება ჩამოსვლა და
თეუზაობა ჯანდარის ტბაზე, აი ამ ადგილას, სამხედრო ბაზასთან, როგორც მოგახსენეთ, პატარა არხებში. ნენელა, დავასრულებ თეუზაობას, გაჩვენებთ რა რაოდენობის თევზს დავიჭირე და მინდა კიდევ ერთხელ გავამახვილო ყურადღება აი ამ ნაგავთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ნაგავი ყრია და ძალიან სამწუხაროა, მეთევზები მოდიან, ღორები და ყრიან და ანაგვიანებენ ესეთ ლამაზ ადგილებს. მოდით ახლა გადავიდეთ და გაჩვენებთ ჩემს თევზს, შესანახ პადეს რა რაოდენობის თევზი დავიჭირეთ ამ განმავლობაში. იუტივა რა გაჩვენებთ. ოპა, ეს არის ჩემი დღევანდელი შედეგი. აი ეს საკმაოდ დიდი რაოდენობით დავიჭირე კარჩხანა. იქნება სადღაც ალბათ ერთი 4 კილო მაინც. პრინციპში კი მაქვს ასწრები და მოდი ავწყოთ. გავანულე და ნახოთ. ოთხი და 795. კაი, 95 მოაკელი. 4 და 700. მშვენიერია მეგობრებო. ძალიან კარგი დღე გამოვიდა. კი ბატონო. ცოტა ხანში ავლაგდები და წავალთ სახლში მოკლედ. თქვა უნდა მექნება თქვენთან, თუ მოგეწონათ ჩემი დღევანდელი თევზაობა, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისღილა კი აუცილებლად. ვიდეოს ქვევით აღწერაში ნახეთ Facebook ლინკის მისამართ, სადაც შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და მოიწონოთ ჩემი გვერდი, რადგანაც ბევრი ინფორმაცია იდება კვირების განმავლობაში. მოკლედ ამით დაგემშვიდობებით და წარმატებულ თევზაობას გისურვებთ. ნახვამდის.